მოგესალმებით, მე ვარ ირაკლი წოროვა, თქვენ უყურებთ ავტომარიაჟის YouTube არხს. დღეს პატარა ვლოგ შემოგთავაზებ, რადგან ძალიან მინდა გაჩვენოთ BMW M440-ის 2021 წლის დასრულებული ვერსია. მე პატრონემ მოგვიტანა 2022 წლიანი ფარები, რომელიც არ არის LED, არის ლაზერის ტიპის ფარები და დანარჩენს უკვე ზაზა აგვიხსნის რა გააკეთა, როგორ გააკეთა. ასევე შევღებეთ, როგორც იცით, მთელი გვერდი იყო დაზიანებული და ჩვენ სერვისში გავუკეთა თუნუქის სამუშაოები, ასევე პლასტმასის აღდგენა და ბოლოს მღებამა დააგვირგვინა, ესე რა ვთქვათ, ძალიან ეფექტური მანქანა არის, ფერი არის ძალიან რთული და სირთულედან გამომდინარე არის ძალიან ლამაზი და მიმზიდველი. მეგობრებო, ასრულებთ აწყობას, ჩვენი ახალი BMW-ს აწყობას. დაგვრჩა წინა ბამპერი. ფარები დავაყენეთ, ლაზერული ფარები ჩამოიტარა პატრონმა, ანუ თავისი ფარები არ დავიყენებია, ძველები რაც ეყენა, გამოვიდა ძალიან ლამაზი. ჯერჯერობით კაპოტი არ არის დაფარებული, მაგრამ ზაზორებში ყველაფერში ძალიან კარგად ძის. ასრულებთ წინა ბამპერს და წინა ბამპერის დაყენების შემდეგ უკვე სხვა ვიზუალი შეგვეყოლება უკვე და ძალიან ლამაზი და გამორჩეული მანქანა გამოვაჩემია, რა ვიცი. ეხლა ამ ეტაპზე ჯერჯერობით ვაყენებ ამ რეკლებს ბამპერზე. ახალი ცხაურა მოგიტანა, სტანდარტული ცხაურა აღარ ექნება და გამოვა ძალიან მაგარი მანქანა. ეს არის ცხაურა ძველი, ანუ ძველი ტიპის სტანდარტული ცხაურა. და პატრონმა გადაწყვიტა, რომ ეს არ მოწონდა და მოგიტანა ახალი, რომელიც გამოიყურება ასე, აი ესე დამაგვარად, პიანო ბლეკია. აი ესე გამოიყურება ახალი ცხაური. ახალი ცხაური ბევრად უფრო ეფექტური და ლამაზი იქნება, ჩემი აზრით, ვიდრე ძველი სტანდარტული. ინტერიერს რაც შეეხება, გვერდით აბი უკვე გვაქვს დარჩენილი და უკანა მხარე საწყობი, ამასაც ყველაფერს რა აუცილებლად ავაწყობთ. ამ ყველაფერს გავწმინდავთ, რომ ტყვეერი და ნაგავი და ზედმეტი რაღაცები აღარ იყოს. რა ვიცი, ჩემი აზრით ძალიან ლამაზი გამოდის ყველაფერი და ძალიან მაგარი. აი დაჟე რუსაც რო უყურებ, შეტყობა, რომ არის ახალი მანქანა, რა, იმიტომ რომ ოდნავ გაცვეთილიც არის, რა. მე მგონი, რომ პატრონს ძალიან მოეწონება, ძალიან ყვაყოფილი იქნება და ეყოლება, რავი, მე მგონი, რომ ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული მანქანა, რომელიც ამ ეტაპზე ამ სტაბის საქართველოში ძალიან მაგარი ძრავით, ძალიან მაგარი ვიზუალით, გამორჩეული ფერით, არ ვიცი ფერის სახელი ზუსტად და აღწერაში მივკითხებთ ალბათ. ამას ირაკლიც გეტყვით რა ფერი იქნება. და ბოლოს უკვე გარეცხილი და გაწკრიალებული მანქანა გამოჩდება, ნახავთ და თქვენ თვითონ შეაფასეთ რა როგორი გამოვა. დავასრულეთ ჩვენი მანქანის აწყობა. ნახავთ ახლა კადრებს, როგორ გამოიყურება და როგორი გამოვიდა საბოლოო რეზულტატი. ფერი დაჟდა იდეალურად, მინდა აღნიშნო, რა ვიცი, ჩვენ თვითონაც პირველ ჯერზევე დავსვით ფერი, ანუ არ მოგვიწია რამოდენიმე 10 და 20 ტესტის გაკეთება, ეგრევე დავაჯინეთ და გამოვიდა იდეალური. დარჩა წვრილმანი რაღაცეები, ეხლა მთლად ძალიან პატარ-პატარა დეტალები დარჩა, აი რაც პოლირებაში ყველაფერი უკვე რომ გაიდეალურდება ბოლომდე, მაგრამ 99.9% ჩვენი საქმის გავაკეთეთ იდეალურად და ყველაფერი გამოვიდა ძალიან მაღალ ხარისხზე შესრულებული. აიწყო ყველაფერი ზაზორებში, ყველაფერი თავის ადგილზე მოვიდა, არაფრის ჩაქუჩები და აპიორკები არ დაგვჭირვებია და მე ვფიქრობ, რომ ვინც ნახავთ რეალურად უფრო მეტად კარგად გამოიყურება ვიდრე ვიდეოზე თავისთავად, მაგრამ ვფიქრობ, რომ პატრონი ძალიან კმაყოფილია და ძალიან მოსწონს, რაც გამოვიდა. ცხაურა მინდა აღნიშნო, რომ ძალიან მოუხდა და შედის ანუ ამეებში, ლამაზად ჯდება, ანუ ესენიც ესეთი შავი ფერის აქვს, რაც ცხაურა დააყენა პატრონმა და ვფიქრობ, ეგეც ძალიან მაგარი და ლამაზი გამოვიდა. ასევე პატრონის მიერ მოტანილი ფარებიც მინდა აღნიშნო, რომ იდეალური ფარებია, ეს არის ლაზერული ფარები, აქ არ არის არც ქსენონი, არც რა ქვია, ნატურა და არაფერი მსგავსი, ეს არის ლაზერული ფარები, რომელიც ძალიან ძვირი ღირს, მაგრამ ჩემი აზრით ღირს იმ ფასის გადახდა, რაც ეს ფარები დაჟდა რა.
გვერდი რაც დაზიანებული იყო ძალიან და ამ შემთხვევაში ალბათ გახსოვთ წინა თუ არ გახსოვთ გადადით წინა ვიდეოზე და ნახეთ რომ ეს გვერდი იყო ძალიან დაზიანებული პირადად ჩვენც კი ვეჭობდით რომ თვათ ისეთი იდეალური ვერ გამოვიდოდა როგორც ხედავთ მაგრამ გამოვიდა ძალიან მაგარი აი ძალიან მაგარი ყველაფერი თავის ადგილას დაშდა იდეალურად რა კანტიც სარკეც სახელურიც აბსოლუტურად ყველაფერი ასევე უკანა მხარეც აგერ შეხედეთ როგორ არის ეს ამას პარება არ მიაქციოთ უკვე მანქანა მიყავთ ევაკუატორით იმიტომ რომ არ იქოქება გასაღებს ვერ აღქვამს და დანარჩენი ჩვენი საქმე ამით დასრულებულია რა ვიცი თქვენ თვითონ შეაფასეთ დაწერეთ კომენტარები მოგწონთ არ მოგწონთ თუ არ მოგწონთ რა არ მოგწონთ და ასე შემდეგ არ დაგავიწყდეთ ჩვენ YouTube არხის გამოწერა ჩვენს ვიდეოებს იმაზე ბევრი ნახვა აქვს ვიდრე გამოწერები ყავს ოფიციალურად ანუ ცოტა ადამიანი აწובה subscribe ღილაკს და ყველა მაყურებელს მოუწოდებ რომ პირველ რიგში სანამ ვიდეო დაიწყება ვინც იცი ჩვენი კონტენტი არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა და თქვენი აქტივობები თუნდაც კომენტარები თუნდაც subscribe-ები ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და არის ერთადერთი მოტივაცია რაც გვაკეთებინებს ესეთ დიდ და მასშტაბურ საქმეებს ავტომარიაჟს გულისხმობ ავტომარიაჟის გარდა შემოგთავაზებთ ძალიან ბევრ საინტერესო ბლოგს და ცოტა ხანში დავიწყებთ უკვე გავაგზავნებ უფრო სწორად ტესტ დრაივების გადაღებას, ოღონდ საინტერესო ავტომობილების თავისი ისტორიების და თავისი ტექნიკური მახასიათებლებით. როგორცაც ვაკეთებდით ხოლმე აქამდე და ვიცი რომ ეს ყველაფერი ძალიან მოგწონდათ. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე დაგიბრუნდებით უკვე ძალიან საინტერესო ბლოგით.